გამარჯობა, მეგობრებო. ამ ვიდეოს დავარქვი პროგრესულების რეგრესულობა და ამ ვიდეოში სრულად გავანადგურებ ეგრეთ წოდებული პროგრესული ნაწილის ჩვენი საზოგადოების მსოფლმხედველობას ისე დონეზე გავანადგურებ, რომ ტირილი მოვუნდებათ. აი ამ ექვს მიმართულებით ვიბჟელებ. პირველი, დავამტკიცებ, რომ ლიბერალიზმი, ლიბერტარიანიზმი შეუთავსებელია ათეიზმთან და აგნოსტიციზმთან. ანუ ვერ იქნები ლიბერალი ან ლიბერტარიანელი და ათეიზმი ათეისტი ან აგნოსტიკოს აგნოსტიციზმით, ასე ვთქვათ, მიმართულებით სარწმუნოების მქონე ერთდროულად. ერთდროულად ვერ იქნება. დავამტკიცებ, რომ ევოლუციის თეორია და მეცნიერება ზოგადად ერთმანეთთან არის სრულად შეუთავსებელი, ანუ ფაქტიურად ათეიზმი და მეცნიერება ერთმანეთს შეუთავსებელია. დავამტკიცებ, რომ ევოლუციის თეორია და მორალი ერთმანეთთან სრულად შეუთავსებელია. დავამტკიცებ, რომ ათეიზმი, აგნოსტიციზმი და სამართლიანობა შეუთავსებელია. დავამტკიცებ, რომ ათეიზმი და ევოლუციის თეორია ეწინააღმდეგება LGBT მოძრაობას. ანუ ათეისტი ვერ იქნები, თუ ხარ LGBT მოძრაობის წარმომადგენელი. და ასევე დავამტკიცებ, რომ ათეიზმი და აგნოსტიციზმი იწვევს დიქტატურას. ასე დავიწყეთ. პირველი. ესე იგი, ლიბერალიზმი, ლიბერტარიანიზმი არის, ასე ვთქვათ, როგორც ვთქვით, შეუთავსებელი ათეიზმთან. ვერ იქნები ლიბერალი და ათეისტი ერთად. რატომ? პირველი, იმიტომ რომ ლიბერალიზმის საბაზისო თეზისი, თურქასონებობა, ითვალისწინებს ადამიანის თავისუფალი ნების არსებობას. ანუ ლიბერალიზმი არის თავისუფლება, თავისუფლების ქადაგება. შესაბამისად, ადამიან თუ ლიბერალი ხარ, უნდა წამდეს, რომ ადამიანს აქვს თავისუფალი ნება. სამწუხაროდ ათეიზმი და აგნოსტიციზმი, ნუ ათეიზმი და აგნოსტიციზმი მერყეობს, მაგრამ ფაქტიურად უშვებს ამის, ასე ვთქვათ, იმის ალბათობას, რომ ადამიანს თავისუფალი ნება არ აქვს. ანუ ათეიზმი გამორიცხავს ადამიანის თავისუფალი ნების არსებობას. შესაბამისად, თუ ლიბერალი ხარ, ვერანაირად ვერ უნდა იყო ათეისტი, იმიტომ რომ ერთი მეორეს გამორიცხავს, როგორც მაგალითად არ არსებობს მრგვალი ოთხკუთხედი. ვერ იქნები ათეისტი ლიბერალი. რადგან ათეისტი ნიშნავს, რომ ადამიანი არის რობოტი, რაღაცა ევოლუციის ნაყოფი, რომელიც არის მატერია და შესაბამისად არ არსებობს თავისუფალი ნება, და ლიბერალს კი სწამს, რომ თავისუფალი ნებიდან გამომდინარე რაღაცები რომ ვაკეთებ. და აქედან გამომდინარე ერთმანეთთან სრულიად შეუთავსებ. გადაწყვიტეთ ან ერთი ხართ ან მეორე. მეორე. ისე ევოლუციის თეორია შეუთავსებელია სიმართლესთან, მეცნიერებასთან, ხო? აი ასეთი ამბავია. როგორ? იმიტომ რომ, მეგობრო, ევოლუციის თეორიის მიხედვით ცოცხალი ორგანიზმის წამყვანი ძალა, გადარჩენის ძალა არის, ხო, ანუ ასე ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა არის გადარჩენის სურვილი. ანუ ევოლუციის თეორია ამბობს, რომ სიცოცხლის ხე, ეგრეთ წოდებული, ანუ წარმოიშვა სიცოცხლე, მერე ეს გადარჩენის სურვილმა განავითარა, გადააქცია ცხოველებად, გადააქცია მცენარეებად, სრულის სრულელე, მაგრამ ნუ მიუყვეთ ამას. თუ მეც, ხო, დავადგინოთ, მეცნიერ ევოლუციის თეორიის მიხედვით ცოცხალი ორგანიზმის წამყვანი ძალა არის გადარჩენის სურვილი. ასე ეძახიან ამ თეორიაში survival of the fittest, ანუ ძლიერების გადარჩენის სურვილი. ანუ გადარჩენის სურვილი არის მთავარი. მეცნიერების მთავარი მამოძრავებელი ძალა არის სიმართლის შეცნობის სურვილი. მეცნიერებას გადარჩენა არ აინტერესებს. ანუ მეცნიერებას მთავარი მამოძრავებელი ყოველთვის იყო, რომ მოდი ჭეშმარიტება დავადგინოთ. არ ვიყოთ მითებში. გადარჩენასთან ეს პირდაპირ კავშირი არ აქვს. შედეგად, ევოლუციის შედეგად წარმოშობილ ადამიანს და მის ტვინს წესით სიმართლე არ მაღელვებდეს, იმიტომ რომ სიმართლე შესაძლოა სრულ არ იყოს თანხვედრაში გადარჩენის სურვილთან. შესაბამისად, ევოლუცია თუ მართალია, მაშინ მეცნიერება არ გვაქვს სწორი, და თუ მეცნიერება გვაქვს სწორი, მაშინ ევოლუციის თეორია არ არის მართალი. ესეთი სამწუხარო ამბავია. შემდეგ. ათეიზმის მიხედვით ჩვენ მატერია ვართ. ვიფასო მოგობრებო,
რაც ნიშნავს, როგორც უკვე აღნიშნეს, რომ თავისუფალება არ გვაქვს, ან არ შეიძლება მატერიას ქონდეს თავისუფალება. თავისუფალების არ ქონა ნიშნავს, რომ ჩვენს ქმედებებზე პასუხს არ ვაგებთ. ანუ არ შეიძლება არ გქონდეს თავისუფალება, შეიძლება არ გქონდეს თავისუფალება და ვინმე მოგთხოვოს რატომ მოიქეცი ან ისე ან ასე. შესაბამისად, ვერც კრიმინალები ვეღარ ვიქნებით. იმიტომ რომ, ნუ რავი, მატერიამ გადაჩემა ტვინმა თავისუფალება არ ამაკ და მე ხო რობოტი ვარ და გადაწყვიტა რომ რაღაცები გაეკეთებინა, მაგალითად, ქალი გაეუპატიურებინა. და რავი, ვერავინ ვერ მეტყვის რატო გააუპატიურე ქალიო, იმიტომ რომ რავი, ათეიზმის თუ ათეისტი ვარ მე, ათეიზმის წამს, მე არანაირი მორალური პასუხისგებლობა არ გამაჩნია ჩემს კრიტერიებს. ანუ ათეიზმი და აგნოსტიციზმი შეუთავსებელია სამართლიანობის განცდასთან და ვინმე ციხეში ჩასმასთან. ანუ მთელი იურისპრუდენცია გააუქმა, ან აირჩიეთ, ან სამართლიანობის გწამთ და გწამთ და სასამართლოების გწამთ, ან ათეისტი ხართ. ორივე ერთად არ გამოდის. შემდეგი. ევოლუციის თეორიის მიხედვით, ცოცხალი ორგანიზმის წამყვანი ძალა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის გადარჩენის სურვილი. საზოგადოებრივი მორალი კრძალავს გარკვეულ ქცევებს, რომლებიც შესაძლოა იყოს ჩემი გადარჩენის საწინააღმდეგო. ანუ უშვებს ისეთ ქცევებს, რომელიც შესაძლოა ეწინააღმდეგოს ჩემს გადარჩენას, შესაბამისად ეწინააღმდეგებოდეს ჩემს ევოლუციას. ან ევოლუციის თეორია უნდა გავაუქოთ, ან მორალი. მაგალითად, რა ვიცი, შია და ჩემი გადარჩენის სურვილი მიბიძგებს რომ რაღაცა ვჭამ. არა მაქვს არაფერი და არანაირს არ მაძლებს. რა ვქნა? უნდა მოვიპარო. სულ არ მაღელვებს მე სხვა ადამიანის პარავ თუ არა. ჩემი გადარჩენა მაღელვებს და შესაბამისად ამ დროს ვიღაცა მე მეუბნება რომ იცი რა შეცუდათ მოიქეცი. როგორ მოიქეცი ცუდად? რა ჩემ გადარჩენაზე უზრუნავ. ეს არის ჩემი მორალი. ჩემი მორალი მხოლოდ არის გადარჩენა ევოლუციის მიხედვით. შენ მეუბნები რომ მე ჩემ გადარჩენაზე ზრუნვის პროცესში ვარღვევ რაღაცას. უფსარო ვარ. იგივე ლოგიკით მე შემიძლია ნებისმიერი რამე გავაპრავო, ასე თქვა. აირჩიეთ, ან ევოლუციის თეორია და ათეიზმია თქვენი სოფხედველობა, ან რა ვიცი. მაშინ ღმერთი უნდა იწამოთ და მორალიც მაშინ შესაძლებელია იყოს გამართლდეს რაღაცები. თუ არა და მაშინ ჩვენ ვერავინ ვეღარ ათეისტებს ვეღარავინ ვეღარ დაიჭერს. შემდეგი. ათეიზმის მიხედვით ჩვენ ევოლუციის ნაყოფები ვართ, როგორც აღნიშნეთ. ევოლუციის თეორიის მამოძრავებელი ძალა, როგორც ვთქვით, ჩვენი გადარჩენაა. ლგბტ მოძრაობა კი ეწინააღმდეგება ჩვენ ჯიშის გადარჩენას. რატომ? იმიტომ რომ ვერა ვიცი, მათი კავშირები ლესბოსელური და ჰომოსექსუალური დრამატულად თუ არა სრულად ანადგურებს ჩვენი შთამომავლობის დათოს. შესაბამისად, წარმოვიდგინოთ სამყარო, სადაც მხოლოდ ლგბტ ადამიანები დარჩნენ, ზუსტად 100 წელიწადში სამყარო სტერილური გახდება ადამიანისგან. ჰომო საპიენსი განადგურდება. აირჩიეთ, ან ჰომო საპიენსის გადარჩენისთვის ზრუნავთ, ანუ ევოლუციის კანონებს თეორიას და კანონებს მემორჩილებით, ან ლგბტ ადამიანებს ნორმალიზაციას ვეწყობთ. ორივე ერთად ისევე შეუთავსებელია, როგორც მრგვალი ოთხკუთხედი. და ბოლოს, ათეიზმის მიხედვით ადამიანი არის უზენაესი არსება, იმიტომ რომ ღმერთი არ არსებობს და ჰომო საპიენსი ამ ეტაპზე არის ყველაზე, ასე ვთქვათ, მაღალი არსება. ადამიანი არის ერთადერთი მორალის წყარო. ეგრე გამოდის, ის ქმის რა არის წორი და რა არის არასწორი, ღმერთი არ არსებობს. საქართველოსში რამდენი ადამიანიცაა, ზოგადად სოფლიოში, იმდენ მორალს აქვს, ისეთივე არსებობის უფლება, როგორც სხვა ადამიანის მორალს. თანასწორად აქვს ჩემსაც და თქვენსაც, ეხლა ვინც მე მისმის. აქვს უფლება, რომ ერთი და იგივე მორალი ქონდეს. შესაბამისად, ვისი მორალური სტანდარტებით ცხოვრობთ, იმის დიქტატურა. მე თუ გადავწყვიტავ, რომ ეს არის წორი და არასწორი, შენ დამემორჩილები, მე ვამყარებ შენზე დიქტატურას. გაერო გადაწყვიტა, ისამყარებ დიქტატურას. რადგან არ არსებობს უმაღლესი სტანდარტი ქცევის,
რა არის კარგი და რა არის ცუდი. მე ჩემთვის რაც თქვი ის არის, რაც თქვი ის არის, შენთვის რაც არის ის არის, ევოლუციას ასე ვთქვათ, ვემყარებით. რა ვერავინ ვერ დამიჭერს, ვერავინ ვერ გამკიცხავს და უბრალოდ შენ მე დამიმონე. რეალურად დიქტატურა დამყარო. იმიტომ რომ მე დაგემორჩილეს, დავემორჩილე შენ სტანდარტებს, არა და არანაირი საფუძველი არ მქონდა შენს მორალურ სტანდარტებს და დამორჩილებულიყავი. იმიტომ რომ შენც ადამიანი ხარ და მეც და თანასწორი. ასე რომ მეგობრებო, გადაწყვიტეთ რა. ან როგორც აღნიშნეთ, ხო, აი ამ ჩვენს ვიდეოში. ან ლიბერალი ხართ. ან ათეისტი ხართ. ორივე ერთად ვერ იქნებით. ან მეცნიერების გჯერათ და ან ათეიზმის ორივე ერთად ვერ იქნებით. ან მორალური ქცევის სტანდარტების გწამთ, ან ევოლუციის და ან ათეიზმის ორივე ერთად ვერ იქნებით. ან ათეისტი ხართ. ან სამართლიანი ხართ და ღმერთი გწამთ, ორივე ერთად ვერ იქნებით. ან ლგბტ მოძრაობას ემხრობით. ან ათეისტი ხართ, ორივე ერთად ვერ იქნებით. და ან დიქტატურას ემხრობით და ასე ვთქვათ, ათეისტი ხართ და დიქტატურას ემხრობით, ან ღმერთის გწამთ და შესაბამისად უკვე იბრძვით თავისუფლებისთვის, მართლა ლიბერალიზმისთვის, დავი ლიბერალური. ორივე ერთად ვერ იქნებით. ერთმანეთის გამომრიცხავი სოფხედველობებია ძვირფასონები. ველი კომენტარებს, კარგად ბრძანდებოდეთ.